მოგესალმებით, ეს არის გადაცემა Fishing Time-ი თევზაობის დრო. დღეს ვიმყოფებოდით სიონის წყალსაცავზე, ჩავედით დილის 8 საათზე, გამთენიისას და დავხვდით ძალიან ცუდი ამინდი. ქარბუქი, წვიმა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოახსენო ჩვენს მეტეოროლოგიურ სამსახურს, რადგანაც მოგვაწოდა ზუსტი ინფორმაცია ამინდთან დაკავშირებით. ძალიან კარგი ამინდი გვპირდებოდნენ, სამწუხაროდ ცუდი ამინდი დავხვდა. თუმცა ჩვენ არ დავნებდით, გავშალეთ აღჭურვილობა და დაახლოებით საათი, საათნახევარი უთევზავეთ. უთევზავეთ ფიდერზე 15 გრამიანი საკვებურით ვარდნაზე, თეთრი ჭია გამოვიყენე და დავიჭრე რამდენიმე ცალი შამაია. დღეს გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ჩვენი დაჭრილი შამაია დავამარილოთ და გაჩვენოთ ჩვენი დამარილების ხერხი, თუ როგორ ვამარილებთ შამაიას. ახლა მე დავიწყებ დამარილებას. ძალიან ბევრი ვიდეო დევს ინტერნეტში თევზის დამარილებასთან დაკავშირებით, თუმცა ჩემებურ ვერსიას შემოგთავაზებთ. Ну, სტანდარტული რა თქმა უნდა, განსაკუთრებული არაფერი არ არის, თუმცა რამდენიმე ნიუანსი შემიძლია გითხრათ, რაც შეიძლება გაითვალისწინოთ. მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში აუცილებლად თევზი უნდა იყოს გასუფთავებული. აუცილებლად ეს არის აუცილებელი ფაქტორი, რადგანაც გაუსუფთავებელი თევზი დამარილების შემდეგ დატოვებს სიმწარეს და ნამდვილად არ იქნება გემრიელი. ვიღებთ ესეთი პლასმასის სათავსურას, ესე რომ ვთქვათ. ავიღებთ თევზს. პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოვაყაროთ მარილი. ძირზე. ესე, შემდეგ ჩავალაგოთ ჩვენი შამაია. ორი უდე სიტყვა რომ ვთქვა დღევანდელი თევზაობის შესახებ, ნუ რა თქმა უნდა ამინდა არ გაგვიმართლა, თუმცა მაინც ასე თუ ისე იყო ჩარტმები. რუბლიანი ამინდი და წვიმა სამწუხაროდ ცუდი ამინდია თევზაობისთვის შამაიას რაც შეეხება, რადგანაც შამაიას უყვარს ძალიან მზე, მზიანი ამინდი. მზიან ამინდში ძალიან აქტიურობს, თუმცა იმისთვის, რისთვისაც ჩვენ გვჭირდებოდა დასამარილებლად, რაღაც რაოდენობა დავიჭირეთ და მადლობელი ვარ სიონის წყალსაცავის ამ ყოლაფშიც. ეს გადავიდეთ, ესე. აი ესე ურფენად უნდა დავალაგოთ. ასევე მინდა შევეხო ერთ ძალიან ცუდ ფაქტს. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში, Facebook ერთ-ერთ გვერდზე, სათევზაო გვერდზე გავრცელდა ვიდეო, სადაც მეთევზე, კეთილშობილი მეთევზე 300 მეტრიან ბადეს იღებს წყლიდან, სიონის წყალსაცავიდან და წვავს მას. აჰა. აი სიონზე ამოვიღეთ 300 მეტრიანი ბადე. დიდი აჭოპით. აი ბრაკონიერებს მინდა უთხრა რა. ესეთი რაღაცები არ გაგიმართლდებათ, აა ვიპოვით დავწვავთ. ერთი კაცი кайფულს ბადით, 50 კაცის სანკესი და ვერაფერს ვერ იჭერს. იმდო თევზი ვერ შემოდის. კიდევ ერთხელ მინდა მიმართო შესაბამის უწყებას, რომ მაქსიმალური ყურადღება მიაქციონ უკანონო კმენდებებს და გამოავლინონ და გამოაშკარონ ესეთი დარღვევები, რადგანაც ძალიან დიდ ზიანს აყენებს ჩვენს ბუნებას ეს ყველაფერი. ამიტომ გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ, ქართველებო, ბუნებისმოყვარულ ადამიანებო, მოგმართავთ თხოვნით, რომ თუ სადმე წაასწრებთ ესეთ სიტუაციას, რომ უკანონო ქმედებას აქვს ადგილი, აუცილებლად დარეკეთ მითითებულ ნომერზე გარემოს დაცვის სამინისტროში და შეატყობინეთ მათ უკანონო ქმედების შესახებ. ეს არის ჩემი თხოვნა და მოგმართავთ, ძალიან გთხოვთ გაითვალისწინოთ. გავაგრძელოთ ჩვენი თევზის დამარილება. ფიქრობ, საკმარისია. აი ესე მდგომარეობაში არის ჩვენი თევზი, დავამარილეთ, დავაყარეთ მარილი. ეხლა აუცილებლად ვიღებთ თევზს ესეთ ფორმის, რომ ჩვენს სათავსურაში ჩაეტიოს და ზევიდან ვადგავთ თევზს, რომ სიმძიმე ქონდეს და შესაბამისად შეიწოვოს მარილი, რაც დაჭირდება. აი ეს, შემდეგ დავაფოროთ აუცილებლად და ესეთ მდგომარეობაში შევდოთ ჩვენ მაცივარში. დაახლოებით 3 დღე უნდა გავაჩერეთ, რომ კარგად დაიღოს მარილი. 3 დღის შემდეგ გამოვიღებს თევზს. ნემსი და კაპრონის ზაფით კუდის ხრიდან დავკიდებ აუცილებლად, შემოვახურთ მარლას და დაახლოებით 5-7 დღის განმავლობაში დაველოდებით, რომ გამოშჩეს ჩვენი თევზი. შემდეგ გამოხსნით და აუცილებლად მივირთმევთ მუთან ერთად. მოკლედ ამ ყველაფერს ეტაპობრივად გაჩვენებთ. დავიწყოთ. Thank you.
მაქსიმალურად გავურიცხოთ წყალში, რადგანაც ზედმეტი ნარგილები მოვაშოთ. ახლა წავიდეთ და გავკიდოთ ჩდილში. ესე მდგომარეობაში გამოიყურება ჩვენი გაკიდებული თევზი. აუცილებლად უნდა იყიდოს ჩდილში, რადგანაც მზის ხილი მას შეაწუხოს და არ გაგვიფიჭოს თევზი. ჩდილში უნდა გაშრეს და აუცილებლად უნდა შემოუყიოთ მას ფარდა ან მარლა, შესაძლებელია ასევე, რადგანაც არ მივიდეს ბუზი და ასევე ბუზმა არ გაგვიფიჭოს ჩვენი გემრიელი თევზი. ვირთასო მაყურებლებო, ჩვენი თევზი მომზადებულია, დაახლოებით ერთი კვირა დაჭირდა თევზის მომზადებას. ძალიან გემრიელად გამოიყურებოდა, ვფიქრობ, რომ ბულთან ერთად ძალიან ძალიან გემრიელი იქნება. ამით ჩვენი გადაცემა მივახლოვდა დასასრულს. თუ ვინმეს განსხვავებული მომზადების ხერხი გაქვთ, შეგიძლიათ კომენტარის სახით მოგწეროთ, აუცილებლად ვსინჯავთ მაგ ხერხსაც. ამით დაგემშვიდობებით და როგორც ყოველთვის, წარმატებულ თევზაობას გისურვებთ. დაყოვნით.